შეგიმჩნევიათ, რომ მატარებლით მგზავრობა განსაკუთრებით ბავშვებს უყვართ. Რაც უნდა გრძელი იყოს გზა, რამდენ ქალაქშიც უნდა გადიოდეს ლიანდაგი, სწორედ მათ უხარიათ ყველაზე მეტად ეს თავგადასავალი. Მატარებლის ფანჯარა თითქოს ჯადოსნური ეკრანია, საიდანაც ჩვეულებრივი ამბებიც კი განსაკუთრებული გვეჩვენება. ერთი, ორი, სამი. Როგორია მატარებელი? Ლამაზია მატარებლები. Გრძელია. Კარპიტი თუნერება. მართკუთხედი, ოღონ დიდი. მატარებელი არის სათურიანი, ოღონ ისა. წითელი და თეთრია ზევი და ქვევით. Აქ ხალხების და მაგიდალას კამი ქონდა და ასე ჩამიდიოდა. გუგუ და ლაღარაღობდი თან და გუგუ. ბევრი სკამებია შიგნით. მანძიან ადამიანები. რატომ გიყვართ მატარებლით მგზავრობა? მატარებლით მგზავრობა იმიტომ მიყვარს, რომ ლამას ხედებს ხედავხებს, ბუჩქებს, ბალახებს, ყვავილებს და ლამას გუბეებს. ხან ქალაქებია, ხან ხეები, ხან ადამიანები. მატარებლით მინდივა ზვაზე ხოლმე. მანქანებს ხედავ, ასწვალე. ვინ უნდა გამოხვიდე, როცა გაიზრდები? Რომ გავიზრდები, მინდა გავხდე მათემატიკოსი. მატარებელს მემანქანა ვიყო. Რომ გავიზრდები, მინდა რომ გამოვიდე ვეტერინარი. Რომ გავიზრდები, უნდა გამოვიდე ექიმი. ხალხს გადავარჩენ. მატარებელს კი ვასწევ ხოლმე. Სადაც ძალიან წაფატავდივა. ზღვაზეც ვიყავი, სვანეთშიც ვიყავი და ბებოსთანაც ვიყავი. მატარებელს რომ ქონდეს დაბადების დღე. Vitamin დაბადდიებ. Ას როგსელავთ. ეს მგზავრობა დასრულდა, მაგრამ წინ კიდევ ბევრი თავგადასავალია, რომელსაც თქვენთან ერთად ველოდებით.